მოგესალმებით. Ბოლო პერიოდში საკმაოდ გახშირდა რიგი პოლიტიკური პარტიების მხრიდან, აგრეთვე მედია საშუალებების მხრიდან გავრცელება ინფორმაციის, რომ საქართველოში მოიმატა კრიმინალმა და რეალურად ამის ასახვა არ პოულობს მედია საშუალებებში. Da, ეს იმალება ეს ინფორმაციები. Აქედან გამომდინარე, უფლებადამცველთა გაერთიანებამ გააკეთა ანგარიში ამ მიმართულებით. Ჩვენ მივმართეთ ჩინეთის საქმეთა სამინისტროს, გამოვითხოვეთ ინფორმაცია ძიმე და განსაკუთრებით ძიმე დანაშაულებებთან მიმართებაში. Ეს არის ყაჩაღობა, კვლელობა, გაუპატიურება და აგრეთვე ჩავატარეთ მედია მონიტორინგი, თუ რა სახის ინფორმაციები გადიოდა 2009 წლიდან 2012 წლამდე და შემდგომ 2013 წლის შვიდ თვეში რამდენი ფაქტი იყო ამ დანაშაულებების და რა რაოდენობა, რა პროცენტული მაჩვენებელი შუქდებოდა მედია საშუალებებში. Უნდა გითხრათ, რომ თქვენ აქ გაეცნობით ამ ანგარიში, თუ როგორ იმალებოდა ინფორმაციები 2009-დან 2012 წლებში მედია საშუალებებში, ანუ არ რაღაც სულ 7%, 12% არის აქტივობა აქ იმისა, რომ რეალურად ეს ინფორმაციები გადიოდა და ეს ყველაფერი მანიშნებელი იმის კი არის, რომ მედია საშუალებები არ ავრცელებდნენ ამ ინფორმაციას, ან შეგნებულად მალავდნენ იმ ყაჩაღობის, კვლელობის ფაქტზე. Შინაგან საქმეთა სამინისტრო სპეციალურად არ ახმოვანებდა ამ ძიმე და განსაკუთრებით ძიმე დანაშაულებების შესახებ ინფორმაციას, რათა არ გამოწვეულიყო საზოგადოებაში უკმაყოფილება ხელისუფლების მიმართ. Და ეს არის ყველაფერი მონაცემები, ოფიციალური მონაცემებია, არ არის რაღაცა ვიღაცის მიერ მოგონილი. Და ამასთან ერთად 2013 წელში უკვე თქვენ თვითონაც ხედავთ დინამიკა იმისი, რაც დანაშაულებები ხდება, ანუ ყაჩაღობა 212 შემთხვევა, გაშუქდა 99 ფაქტი, ყველობა 52, გაშუქდა 50, გაუპატიურება 38, გაშუქდა 7 ფაქტი. Როცა წინა წლებში რეალურად ესე იგი ჩადენილი იქნა ყაჩაღობის 1711 ფაქტი, მოხდა, გაშუქდა 77 ფაქტი, მკვლელობა 524, გაშუქდა 121, გაუპატიურება 269 და გაშუქდა 1 ფაქტი. Ისეთ რაშია საქმე, როდესაც ათასობით ადამიანმა დატოვა საპატიმროები, საერთაშორისო გამოცდილებაც არის, რომ რეალურად ეს ყველაფერი პოვებს ასახვას შემდგომ კრიმინოგენურ მდგომარეობაზე ქვეყნისა. ის, რაც გატარდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, ქმედებები, კერძო ტექნიკური აღჭურვა, გადახალისება, გარკვეული შედეგი გამოიღო ამ მიმართულებით და ანუ დანაშაულებების რაოდენობა წინა წლებთან შედარებით ნაკლებია და თავის მხრივ გაშუქებაც უფრო მეტია ინფორმაციისა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო უფრო გამჭვირვალე გახდა წინა წლებთან შედარებით. ამასთან რეალურად ეს ციფრი ასახვას პოვებს აგრეთვე ვიზიტორების რაოდენობაზეც, აქ არის ეს მონაცემებით. საკმაოდ დიდი მატება არის ვიზიტორებისა საქართველოში და ტურისტების რაოდენობაც, განსაკუთრებით ევროკავშირის ქვეყნებიდან არის ეს მატება. Და მე ვფიქრობ, რომ რეალურად ის ინფორმაციები, რომლებიც ვრცელდება, არ ასახავს სიმართლეს და ჩვენ რეალურად აი ამ ანგარიშიც ეს აქედან ჩანს ყველაფერი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გატარებული ეს ღონისძიებები გარკვეულწილად პროდუქტიულია. ხოლო ისინი, ვინც ლაპარაკობენ იმას, რომ ადრე უფრო კარგი მდგომარეობა იყო, ციფრებით სულ სხვაგვარი სურათი ხატება, ანუ პირიქით, მაშინ უფრო გაცილებით მძიმე მდგომარეობა იყო და გაშუქება იყო ძალიან ცუდი და დღეს კი აი ამ მხრივ უკვე კარდინალურად შეცვლილია სიტუაცია. ეს ფაქტები და ეს ციფრები მეტყველებს იმას, რომ რეალურად მდგომარეობა არის უკეთესობისკენ შეცვლილი და მე ვფიქრობ, რომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა მორჩეს აი ამაზე სპეკულაცია, რომ საქართველოში კრიმინალური მდგომარეობა არის გაუარესებული. ვინაიდან ეს ყველაფერი მე ქვეყნის იმიჯზე საკმაოდ ცუდად აისახება და ეს არ არის თან სიმართლე და ეს არის გარკვეული დივერსია ქვეყნის მიმართ, იქიდან გამომდინარე, რომ რეალობას არ ასახავს ყოველივე ეს. ანუ ეს არის 2009 წლიდან დაწყებული, აქ არის მონაცემები, რომელთაც ესე იგი ეს ინფორმაციები არის. ანუ 2009 წელში მე შემიძლია დაწყულებითაც გითხრათ, რამდენი ყაჩაღობი 726 ფაქტი მოხდა, გაშუქდა 111 ფაქტი, 121 მკვლელობა, გაშუქდა 76, 58 გაუპატიურები და გაშუქდა 7. და ანუ რეალურად 2009, 2010, 2011, 12 წლების დინამიკა არის სრულად ესე იგი მოცული და შემდგომ არის 7 თვის მონაცემები. ანუ 2013 წელი ჯერ არ მორჩენილა და აქედან გამომდინარე 2013 წლის 7-თვიანი მონაცემები გვაქვს ჩვენ და რეალურად ეს ინფორმაციები, რომ შევადაროთ, აშკარა არის კლება დანაშაულებებისა.
Tiar ce angamoi tchovet, anu informatie bi, agrete ce aneha media monitoringi, ce avatare, media monitoringi sașuale bi, taris eseti samsahuri, romil tac sarge blot, cu ensalbat, agrete ce angamoi tchovet, oficialul poliției site is realurat, i ca se dă informația magram, eu ce angamoi informația, gamo tchovelic, narat cum am dat magram. Eu la piton poliției site, ce adre romil tchovet, mokmedeb, da i ca se naclebi informația bi, se dă boda, te es, te es. Simat rom gîtcă, tai ziritadi, ai rezonansul isac me bîxte boda actualuri mediașic. Iși simit omrom realat își adamiane bî magaltat vînc ai am scorpuli gâhta, ai am dana șoalu bîse. Iși iși ni achmovare bîne. Amazda chiar însuple bă izule buli gâh. Ii corom es verdai male boda. Es informație. Acina gâmom dinare. Dinamică aris xoagui. Tai es arari vîgatis mier mogonili cipre bîda. Etchel da samu damot am xalva vînc ai set. Cîlîți ameblur realat iset. Tu informație psa avceleps, realat una conde, documentația, emisarul AMS, ragasa se echnobi, în ce un echnobi, oficialul monatsemeps, SRR-i, ragasa mogonili pacti, da, kidangamom dinare, fikroptrom, criminalul Gomareoba, Sakartveloshi, Miuheda, emisarul, mai kider, trăumiore, pata s-a uitat Damian, ma, tatova, sapatim roibita, ce un aragoc, iluzia, emisarul, mesca, acolo, etchel, da. Era adgeva, dacă am o stordebe, geti precedent, iar se gopsură, mehla, ola patimari, socza, da adges, akina gamom dinare, ola pre, amis mi uhedavat, criminogul, gomareoba, sakartveloshi, ari stabiluri, da imaze, uketesi, vidre i hoc, inac lepši. Dar uprometi, hoc, inac lepši, da, uprometi, hoc, da, arthte, boda, amis gahmaureba, da, harmi, da, i se. Când gai gotromez media mala da informația, bot media s-arătui din informația, arătui din informația, rasat s-arătui din ima s-arătui din rasat s-arătui din surdat, este caxtel din acea lume, zi rita, dar când gai gat mogic sene batron, gai colobe bida, gai acea lume bida, beuri sakme bida, auxnelia, amaze s-arătui la parak iar midioda, da, is sakme bida, romle bida, realuat, heli supleba, armoacen, da, ima sunt anașa lume bida, efectul ativ, da, hot im sakme bida, kahmova ne bakteboda. Da, e-mail, tu, e-mail, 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 e-m